მოგესალმებით, ეს გადაცემაკურის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღეს ჩვენ საგზაო უსაფრთხოების შესახებ ვისაუბრებთ. 2018 წელს არტო საგზაო შემთხვევას ქვეყნის მასშტაბით 459 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. გზებზე უსაფრთხოდ გადაადგილება კვლავ მნიშვნელოვან პრობლემად რჩება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კამპანია წამოიწყო მეტი სიცოცხლისთვის. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი დავით გვიმრაძია, სამცხე-ჯავახეთის საპატრულო პოლიციის ოცეულის მეთაური. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა მოგზაინებისთვის. მეც მოგესალმებით. კეთილი იყოს ჩემი ფეხი პირველ რიგში. მივესალმებით თქვენს მინელს, გისურვებთ წარმატებებს. მადლობა თქვენც ასევე. 2018 წლის მაჩვენებელი, ასე ვთქვათ, საგანგაშოა ნებისმიერ თითოეული ადამიანის სიცოცხლე არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა საკეთებს სამინისტრო იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევების შევამციროთ და მან როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? კი ბატონო, მოგახსენებთ, 2019 წლის აპრილის თვიდან დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს სოციალური კამპანია მეტი სიცოცხლისათვის, რაც პირველ ეტაპზე მოიცავს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების განთავსებას საქართველოს ტერიტორიაზე. კამპანიის დაწყების დღიდან საქართველოს ტერიტორიაზე ამოქმედებული იყო 2600-მდე ვიდეო კამერა. წლის ბოლომდე ეს მაჩვენებელი გაიზრდება 5000-მდე. დღეის მდგომარეობით უკვე ჩართულია საქართველოს მასშტაბით 4300-მდე ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერა და სიჩქარის მზომი სექციური მოწყობილობებით გადაფარულია საქართველოს ავტომობილო გზების 700 კილომეტრამდე. რაც შეეხება ჩვენს რეგიონს, რაც შეეხება კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთის რეგიონს, კი ბატონო მოგეხსენებთ, სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ამ დროისთვის დამონტაჟებულია 78 ჭკვიანი კამერა. მოგეხსენებათ, რომ ტურისტული ზონა ვართ ჩვენ და უფრო მეტი ჭკვიანი კამერები განთავსებულია ბორჯომსა და ახალციხეში. მაგალითისთვის ავიღოთ ბორჯომის რეგიონი, სადაც დამონტაჟებულია 6 სექციური სიჩქარის ზომი კამერა, 4 კონკრეტულად ქალაქ ბორჯომში, 2 ბაკურიანი ბორჯომის დამაკავშირებელ საავტომობილო გზებზე. რატომ შეირჩა კონკრეტულად ამ ადგილებში, რომ დაგვემონტაჟებინა ეს კამერები და ამ ლოკაციებზე რატო განთავსდა? მოგახსენებთ ამასაც. მაგალითისთვის მოვიყვანოთ 2018 წლის მონაცემი ნოემბრის თვეში საგზაო სატრანსპორტო შემთხვევას ქალაქ ბორჯომში. კონკრეტულად ამ ლოკაციაზე, სადაც განთავსებულია ახლა ვიდეო კამერები, კონკრეტულად კი ხაშური ახალციხე ვალის საბაჟო გზის 26 კილომეტრზე მაზდის მარკის ავტომანქანა, რომელთაც გადაადგილდებოდა 4 ახალგაზრდა ადამიანი, გადავიდა გზის გვერდულზე, მძღოლმა ვერ შეიმაგრა საჭე და ბეტონის ღობე შეეჯახა, რის შედეგადაც მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო მისი სამგზავრი სხვადასხვა დაზიანებებით გადაყვანილი იქნა ბორჯომის საავადმყოფოში. ცუდი ფაქტი, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეარჩია სწორედ ეს ლოკაციები. ანუ ზოგადად ასე ირჩევა, ხო? სადაც არის შემთხვევის მაღალი რისკი, იქ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სადაც არის შემთხვევების მაღალი რისკი, იქ ვაყენებთ ამ ჭკვიან კამერებს, რომ მოსახლეობამ უფრო თხილად, უფრო დაკვირვებულად და უფრო მეტი სიფრთხილით იმოძრაოს, რათა თავიდან ავირიდოთ ესეთი ცუდი შედეგები. რაც შეეხება ახალციხეს? კონკრეტულად ახალციხეს რაც შეეხება და კი ბატონო, ჩვენს რეგიონში რაც შეეხება, 5 სექციური სიჩქარის ზომი კამერა განთავსებული ქალაქის მასშტაბით. მოგეხსენებათ, ეს კამერები განთავსებულია კონკრეტულად ისეთ ადგილებში, სადაც აქაც ხშირი იყო ადმინისტრაციული შემთხვევები თუ სხეულის დაზიანებით თუ სამწუხაროდ გარდაცვალების ფაქტები. კონკრეტული ლოკაციები თუ გვაინტერესებს, მოგახსენებთ ამასაც. ქალაქის გასასვლელებში, იგივე აბასთუმნის გზატკეცილიდან, როდესაც გავდივართ ადიგენის მიმართულებით, ამ ლოკაციაზეა შერჩეული. ასპინძის მიმართულებაზე, ბორჯომის მიმართულებაზე, როდესაც გავდივართ ქალაქიდან, და თვითონ ქალაქის ცენტრშიც ორი კამერა ამოქმედა. ერთი თამარაშვილის ქუჩაზე, როდესაც გამოდივართ რაბათის მხრიდან, და მეორე ყველაზე ისეთი ადგილი, სადაც იყო რომ მეტი შემთხვევა ფიქსირდებოდა, ეს არის რუსთაველი 9 აპრილის დამაკავშირებელი შუქნიშანი, იცით. იმ დღიდან რაც აქ ამ რეგიონში ამ კონკრეტულ ლოკაციაზე კამერა განთავსდა, ფაქტიურად ადმინისტრაციული შემთხვევაც კი აღარ ქონია, არამთუ რომელ კონკრეტულ ლოკაციაზე ვსაუბრობ? 9 აპრილზე. რუსთაველი 9 აპრილის ქუჩის კვეთაზე. საინტერესოა, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ სწორედ ჩვენ გვქონდა მასალა ამაზე. თქვენ ალბათ საუბრობთ 9 აპრილის შუქნიშანთან, ხო? ეს იყო ერთ-ერთი პრობლემური ადგილი, რამდენადაც მე ვიცი, იმიტომ რომ მძღოლები საუბრობდნენ, რომ
კამერა არსებობს, თუმცა გზები არ არის, არასწორად არის მონაკვეთი დახაზული. პარკინგი არის ძალიან ახლოს ღერძულა ხასთან, ამიტომ კამერა ფიქსირებს დარღვევებს და შემდეგ მოხდა რაღაც, გადაიდგნენ აბიჯები, მას შემდეგ რას დაიწერეს. კი ბატონო. თუმცა ხშირად ხდება ხოლმე მსგავსი პრობლემები სხვაგანაც, იმიტომ რომ ძღოლები ჩივიან იმაზე, რომ კამერები არსებობს, მაგრამ გზები არასწორად გვაქვს დახაზული. ზოგადად მძღოლის კუთხიდან და გადმოსახედიდან ყოველთვის ასეა, მაგრამ ეს კამერები არ არის იმისთვის დამონტაჟებული, რომ მძღოლებს მაინც და მაინც ჯარემა დაუწეროს. ეს კამერები იმისთვის არის, რომ ჩვენ შევძლოთ სწორად გადავადგილდეთ იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, რათა აი ზუსტად ასეთი შემთხვევები ავერიდოთ თავიდან, თუმდაც ადმინისტრაციული შეჯახება იქნება თუ სხეულის დაზიანება. მესმის რომ ჩვენ მიზანმიმართულად კამერას იმიტომ არ ვაყენებთ მიზანმიმართულად, რომ ვიღაც დავაჯარიმოთ, ჩვენ გვინდა უბრალოდ მოვაწესრიგოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ხომ არ უშლის ხელს აი ეს ინფრასტრუქტურაც იმას, რომ მოვაწესრიგოთ ხომ უსაფრთხოებაქსებზე? არანაირად არ უშლის, რადგან ეს ყველაფერი ხდება როგორც საპატრულო პოლიციის ჩართულობით კონკრეტულად რეგიონებშიც და ქალაქ თბილისშიც, ისევე ადგილობრივი ხელმძღვანელობის დაკვირვებით, შესწავლით და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე, თუ კონკრეტული ხარვეზი არსებობს რომელიმე მონაკვეთზე და იმ დაუშვათ იმ ლოკაციაზე მეტი საჩივარი შემოდის, განიხილავს ამას, რა თქმა უნდა, კონკრეტული სამსახური და ამის მიხედვით მოხდება იმასთან დაკავშირებით შემდგომ კორექტირება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სტატისტიკა სწორედ ამ კამპანიის მხარესაა, იმიტომ რომ ფაქტიურად შემთხვევა არ ქონია. კი ბატონო. როდესაც საუბრობთ ფარული კამერების შესახებ, რაღაც ყოფენ ხოლმე ასე ზოგადი ხედვის კამერა და ნომრის ამომცნობი კამერა, ანუ რომელი რა დარღვევებს აფიქსირებს, რას აფიქსირებს ზოგადად და სად გვაქვს ესეთი ნომრის ამომცნობი და ზოგადი ხედვის? კი ბატონო, როგორც მოგახსენეთ, ახალციხეში განთავსებულია 39 ზოგადი ხედვის კამერა, ხოლო ნომრის ამომცნობი 14 კამერა. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად მათ შორის განსხვავებას, ნომრის ამოცნობი პირდაპირ გვეუბნება, რომ მას შეუძლია ამოიცნოს ნომერი და ამაზე მოახდინოს რეაგირება, ხოლო ზოგადი ხედვის, ზოგადად ქალაქში მოძრაობის უსაფრთხოება იქნება, დარღვევებზე და ასე შემდგომ. აი ამაშია, რაც შეეხება სექციური სიჩქარის ზონ კამერებს, რაც წეღანაც ვახსენეთ ბორჯომში. ეს ახალციხეშიც გვაქვს სექციური სიჩქარის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, კონკრეტულ მონაკვეთზე იდგმება იმისთვის, რომ გაზომოს ავტომანქანის სიჩქარე, რომ იცით, რომ ავტომანქანის სიჩქარის გადაჭარბება და ზოგადად მძღოლის ხედან დაუდევრად სიჩქარის გადაჭარბება იწვევს ფატალურ შედეგებს და სრულდება ძალიან ძიმე. აი ეს განსხვავებები ამაშია. თუ შეგვიძლია კონკრეტული ლოკაციები ვთქვათ, სექციური სიჩქარის კამერები სად არის ახალციხეში? ახალციხეში სექციური სიჩქარის ზომი კამერები, როგორც მოგახსენეთ, არის აი ამ ლოკაციებზე, რაც ეს ხუთის ჩამოთვალეთ კონკრეტული ადგილი. წლის ბოლომდე ეს ყველაფერი ჩაირთვება, ამოქმედდება და აქედან გამომდინარე იქნება ამასთან დაკავშირებული სიტუაციები. სად გეგმოთ მუნიციპალიტეტს? პირველ რიგში მაინტერესებს რეგიონის მასშტაბით, რომელი მუნიციპალიტეტია ყველაზე ესეთი ხშირი, სადაც ფიქსირდება ხშირი შემთხვევები, ავტოსაგზაო შემთხვევები? არ აქვს მნიშვნელობა ეს, ვთქვათ, ადამიანის სიცოცხლის მოსპობით დასრულდება თუ დაზიანებით? ხო, ჩვენც ყველა სიცოცხლის მნიშვნელოვანია. სად არის ესეთი ხშირი შემთხვევები? ხშირი შედარებით ხშირი იყო, მოგახსენებ, ახალციხესა და ბორჯომში, ვინაიდან დასაწყისშივე ახსნისნე ტურისტული ზონა, შემოდიან ტურისტები, ნაკლებად იცნობენ გზას, მარშრუტს, ასე შემდგომ და საკმაოდ ხშირი იყო. მაგრამ სწორედ ამ კამერების განთავსების შემდგომ ძალიან დადებითად არის შეცვლილი სტატისტიკა. ეხლა რო ავიღოთ ქვეყნის მასშტაბით ზოგადად, 2019 წლის 9-თვის მონაცემებით 10.2% არის შემცირებული ზოგადად საგზაო სატრანსპორტო შემთხვევები. ხოლო 9-თვის მონაცემებით სამწუხაროდ 327 ადამიანია გარდაცვლილი, რაც წინა წელთან შედარებით 1.5%-ით ნაკლები. სტატისტიკა თავისთავად მიუთითებს იმაზე, რომ ამ კამპანიამ გაამართლა და ამ კამპანიის ფარგლებში ნორმალურად მიმდინარეობს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ეს არ გვაძლევს ჩვენ, რომ შვიდათ ვიყოთ, მთელი რიგი ღონისძიებები უნდა გატარდეს კიდე და ვფიქრობ, რომ მეტი ცნობიერების ამაღლება მოქალაქეებში, მეტი ჩართულობა საზოგადოების და უკეთესი შედეგი იქნება და უნდა ჩავიდეთ აუცილებლად ნულოვან ზღვრამდე ავტოსაგზაო შემთხვევების მხრივ.
ჩვენც მაგის იმედი გვაქვს რომ ჩავალთ. ვისაუბრეთ ბორჯომისა და ახალციხის შესახებ, თუმცა შესაძლებელია ესეთი ტურისტული მუნიციპალიტეტები არ არის, ადიგენი ასპინძა ახალქალაქი და ნინოწმინდა, მაგრამ შემთხვევები რა თქმა უნდა აღაცხდებოდა, რა თქმა უნდა ესეთი ხშირიც არის. მაგალითად ასპინძის გზაზე ხშირია, როცა ტრაილერების ხშირად მოძრაობენ ტრაილერები, დიდი მანქანები და მათი გადაბრუნების შემთხვევები თითქმის ყველა კვირაში გვაქვს. ანუ ადგილობრივები ამბობენ, რომ აქ არის ახლა ციმბირის მოსახვევი, სადაც უჭირს შევსვლა. აი აქ თუ მოხდება განთავსება, ან თუ არის განთავსებული კი, არის და არ ვიცი. სტატისტიკის მიხედვით ყოველთვის კეთდება სტატისტიკა, იგზავნება დეპარტამენტში და კონკრეტულად იმ ლოკაციებზე უნდა განთავსდეს კამერები, სადაც ასეთი შემთხვევები ხდება. რა თქმა უნდა, კამერები სრული გადაფარვა ვერ მოხდება რეგიონის ამაში დამეთა ხმებით, ამიტომ საპატრულო პოლიციის აღჭურვილობაში უკვე შემოტანილია ეგრეთ წოდებული ხელის რადარი, რომელსაც აქტიურად ვიყენებთ უკვე ჩვენი რეგიონი და ჩვენი გამოყენება. კი ბატონო, მოგახსენებთ ამაზეც, ჩვენ რეგიონის მსგავსად კიდევ 6 რეგიონს, 6 რეგიონია სულ ჩართული ამ სიტუაციაში. ხელის მზომი რადარით პოლიციელი ჩერდება იმ ბანზე, სადაც ხშირია ადმინისტრაციული შემთხვევები, თუ სხეულის დაზიანების შეჯახებები და ნებისმიერი ავტომანქანის სიჩქარის გაზომვა შეუძლია. წარუდგება ძღოლს, აჩერებს, წარუდგება, აუხსნის დარღვევის ხასიათს, კონკრეტულად რა სიჩქარით მოძრაობდა, რა მანძილზე მოძრაობდა, თან ვაცნობთ ამ ხელსაწყოს მუშაობის პრინციპს, თან უხსნით დარღვევას და ვიღებთ შესაბამის ზომებს. ანუ ამ შემთხვევაში იქ უნდა იყოს სამართალდამცველი, რომ გაზომოს, ხო? უნდა შეესწროს პროცესს. კი ბატონო, კი ბატონო, ჩერდება კონკრეტულ ლოკაციაზე, სადაც უფრო მეტად ხშირია შემთხვევები, ან არ არის ვიდეო კამერები და მუშაობს ხელის რადარით, რაც საკმაოდ ნორმალურ შედეგს გვაძლევს. მაგალითისთვის მოვიყვან ხაშური ახალციხი ვალის საბაჟო გზის 77 კილომეტრს, უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, კი ბატონო, ეს არის სოფელი წნისის მიმდებარე ტერიტორია, სადაც მოგეხსენებათ ცენტრალურ მაგისტრალზე როგორც მოსახლეობის საცხოვრებელი ფართებია განთავსებული, ასევე სკოლა. ხშირი იყო აქ შეჯახება, იგივე პირუტყვზე, იგივე ქვეითზე შეჯახება ქონია წინა წლებში. როდესაც ვიყენებთ უკვე ამ ხელსაწყოს, მოსახლეობის გარკვეული ნაწილიც შეიშვია, კი ბატონო, ფთხილობს, იცავს შესაბამისად დადგენილ სიჩქარეს და აქედან გამომდინარე ძალიან დადებითად აისახა ეს ამ კონკრეტულ ლოკაციაზე. აი ამ კამერების განთავსების, თუნდაც სამართალდამცველების მოძრაობის უფრო ნაკლები ინტენსივობა ადიგენის მხარეს. Ну ამ ბოლო პერიოდში უკვე ხვდებით საპატრულო პოლიციის ეკიპაჟებს, თუმცა ნაკლებია. Да კიდევ ერთი მომენტი, აი როდესაც გადიხარ ახალციხიდან და ადიგენში მიდიხარ იქ რკინიგზასთან, გვაქვს კამერა და გვაქვს გაჩერების ნიშა, საგზაო ნიშა ესეთი. ჩერდებით სტეკ ნიშანთან, იმიტომ რომ ანუ ეს არის რკინიგზის გადასასვლელი და არ უნდა გამიტანოს მატარებელმა, ასე ვთქვა, ძალიან მარტივად. თუმცა მატარებელი აქ 10 წელი აღარ დადის. ამ შემთხვევაში ხომ არ ვაცდენთ ამ კამერას, ხომ არ შეგვიძლია სხვა ადგილას რომ გადავიტანოთ? არანაირად არ ვაცდენთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, აღნიშნეთ კიდევაც, საპატრულო პოლიცია შევიდა უკვე ადიგენის მიმართულებაზე, იგივე აბასთუმოს ფარავთ, პერიოდულად მაგისტრალს ვაკონტროლებთ. იყო რამოდენიმე შემთხვევა, მოგეხსენებათ, სუსტად ამ მიმართულებაზე, რაც საკმაოდ ცუდი შედეგით დასრულდა. აღნიშნულ ლოკაციაზე კამერის განთავსება საჭიროდ მივიჩნიეთ, იმიტომ რომ კონკრეტული რაღაც შემთხვევები მოხდა ამასთან დაკავშირებით, ავტოსაგზაო შემთხვევები. კი ბატონო, კი ბატონო, იყო ამ კონკრეტულ ლოკაციაზე შემთხვევები, აქედან გამომდინარე საჭიროდ ჩათვალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და განმოთავსეთ კამერა. თუმცა არ იყო შემთხვევები მატარებლის მატარებელთან დაკავშირებით, მატარებელთან დაკავშირებით არა, უბრალოდ მოქალაქეები რო ჩხარობდნენ, არ ჩერდებოდნენ, არ იცავდნენ, არ ემორჩილებოდნენ, კი ბატონო, იმ საგზაო ნიშანს აქედან გამომდინარე ყოფილა არაერთი შემთხვევა და საკმაოდ ცუდი შედეგებითაც დასრულებული. დღეს მდგომარეობით ისევ სტატისტიკას მოუშველიო და თითქმის ნულამდეა დასული აღნიშნულ ლოკაციაზე ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვი. თქმა უნდა, იმიტომ რომ უკვე დაჯერიმება ხდება, თუ არ გააჩერე ჯარიმდები და ასე შემდეგ. ანუ როგორც ვთქვით, ადიგეში უკვე დაიწყება კამერების განთავსება და სოფლებს თუ მოვიცავთ, აი ისეთ სოფლებს, რომლებიც უფრო აუცილებლად. კი ბატონო, კი ბატონო, ხშირია
ყოველთვის მოდის ინფორმაცია ჩვენამდეც, რომ როდესაც არ დავდიოდით ამ კონკრეტულ მიმართულებებზე, მოდიოდა ინფორმაცია, რაოდენ ცუდი შედეგები სრულდებოდა ავტოსაგზაო შემთხვევები. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გადაგზავნილია უკვე საპატრულო პოლიციის დეპარტამენტში, განიხილავენ სტატისტიკას და აუცილებლად მოხდება კამერების დამონტება. როგორც კამპანიის ფარგლებში ანა თქვამი, წლის ბოლომდე საქართველოს მასშტაბით 5000-მდე კამერა უნდა ამოქმედეს, რაც ამ კამპანიის ნაწილია და აუცილებლად დადებითად აისახება ჩვენს საგზაო მოძრაობის საფრთხეებას. რეალურად ძალიან კარგია კამერების დამატება, დამონტაჟება, თუმცა ეს ალბათ არ არის ყველაფერი, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, იმიტომ რომ სამინისტრო იგივე სამართალდამცველი ვერაფერს გააკეთებენ, თუ ადამიანების ცნობიერება არ შეიცვალა, რომ სადაც არის დეკხაზი უნდა გავჩერდეს, სადაც არ შეგვიძლია მაღალი სიჩქარით მოძრაობა უნდა ქონდეს დაბალი სიჩქარე. ანუ ყველაზე მეტი შემთხვევა რასთან აკავშირებთ, ანუ რა პრობლემა როდესაც ეს არის სიჩქარის გადაჭარბება, ეს არის ქვეითებს, როცა არ ვუთმობთ გზას, ან ქვეითები გადადიან დარღვევით. კი ბატონო, შინაგან საქმეთა სამინისტროს სოციალური კამპანია მეტის ცოცხლისათვის სწორედ ამის კენარის მიმართული და მთელი რიგი ღონისძიებები იგეგმება. სწორედ აღნიშნეთ, თუ არ მოხდა საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ვერანაირად ვერც საკანონმდებლო დონეზე გატარებული ცვლილებები, ვერც ფარული კამერების დამონტაჟება და ვერც შინაგან საქმეთა სამინისტროს ხედა რეგულაციების გამკაცრება, რა თქმა უნდა, ვერანაირ შედეგს ვერ მოგცემს. ამიტომ მოსახლეობის მეტი ჩართულობა ამ ყველაფერში, მოსახლეობის მეტი ინტერესი ამასთან დაკავშირებით, მოგახსენებთ ამასაც კი ბატონო, იწყება სოციალური კამპანიის ფარგლებში თემატური ვიდეოკლიპების გადაღება, რომელიც მედია საშუალებებით გავრცელდება, იგივე სოციალურ მედიაში აქტივობები იგეგმება აუცილებლად, რეგიონის მასშტაბებით აუცილებლად ჩამოვლენ, გააცნობენ მოქალაქეებს ამ კამპანიის შესახებ, რა შედეგები შეიძლება იყოს, რა დადებითი მოხდი გამოიწვია ამ კამპანიამ და ასე შემდგომ. აი, ასე ვფიქრობ, რომ მეტი შედეგი დადგება და მეტი სიცოცხლე გადარჩება აუცილებლად. იმედი გვაქვს, თეორიულად კარგად ვიცით, რომ რაღაც ზებრა გადასასვლელზე, ქვეითების გადასასვლელზე ქვეითებმა უნდა გადაიარონ და დავუთმოთ გზა, თუმცა ძალიან ხშირად ასე არ ხდება. ბოლოს ორი შემთხვევა მახსენდება, როცა ქვეითის ერთი დაღუპვით დასრულდა და მეორე დაზიანებით, სულ ორი დღის წინ იყო ახალქალაქში, როცა ქვეითს გადასასვლელზე დაეჯახა მანქანა და თავის ტვინის პრობლემები აქვს და ბორჯომშენცის ქალბატონი გარდაიცვალა. აი, ისევე ინფრასტრუქტურამდე უნდა მივიდე კიდევ, იმიტომ რომ ხშირად ახალციხეშიც საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, ზებრა გადასასვლელები არ არის სწორ ადგილებში დახაზული, რომ ეს არის მოსახვევებში, რომ არ შეუძლია მანქანას იქ დამუხრჭება და ასე შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი აუცილებლად საპატრულო პოლიციასთან შეთანხმებით ზუსტად ისეთ ადგილებში კეთდება. იცით რა არის? მოქალაქეები ყოველთვის აბრალებენ ინფრასტრუქტურას, ყოველთვის აბრალებენ პოლიციის არადროულ რეაგირებას. იმას, რომ თვითონ არ არიან ფრთხილად, თვითონ არ გადაადგილდებიან უსაფრთხოდ, არ იცავენ იმ ელემენტარულ ნორმებს, რაც საბოლოოდ იწვევს ასეთ სულ შედეგებს, ხომ? იგივე ქვეითს თავისი ფუნქცია მოვალეობა აქვს, სად უნდა გადავიდეს. რამდენჯერ დაგინახიათ, რომ შუა გზაზე, იქ სადაც საავტომობილო გზაა, ქვეითი უბრალოდ გადაარბის და ამაზე როდესაც საპატრულო პოლიცია აჩერებს და ზომებს იღებს, უკმაყოფილებაა, მე მეჩქარება და იქ უნდა წავიდე. აი, ამაშია სწორედ და კამპანიის ფარგლებში სწორედ ესეთი ღონისძიებები იგეგმება. იგივე მაგალითად ეხა საკანონმდებლო ცვლილებებს რაც შეეხება, შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარუდგინა უკვე პარლამენტს კანონპროექტის სახით და განხილვა დაიწყება ამისი აუცილებლად მართვისმოწმობის მესამე ეტაპი, ანუ რეალურ სივრცეში გადმოტანა ამ ყველაფრის, რაც ჩემი აზრით ძალიან წარმატებული იქნება, იმიტომ რომ რეალურად მოქალაქემ უნდა გაიგოს, სად მოუწევს იმას გამოსვლა სამომავლოდ, მოძრაობა ქალაქში აბსოლუტურად სხვაა და დახურულ სივრცეში აბსოლუტურად სხვა. იგივე მაგალითად დეპუტატებს უკვე წარდგენილი აქვთ მოპედების რეგისტრაციასთან დაკავშირებით კანონპროექტი და ამაზეც ადრე რეგულაცია არ არსებობდა და დარწმუნებული ვარ, ესეც მოგცემს გარკვეულ წარმატებას და შედეგს ამ კამპანიის ფარგლებში. საინტერესოა, აი, საგზაო მოძრაობის შესახებ კანონი რა ეტაპზეა? რამდენადაც ვიცი, ამას სჭირდება სპეციალური დახაზვა ქალაქში, სპეციალური ადგილების გამოყოფა. თუ გვაქვს უკვე ადგილები ახალციხეში იქნება, სამცხე-ჯავახეთში, ამდენადაც ვიცი, ამ კონტექსტში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს მხრიდან რამოდენიმე მარშრუტი შეირჩა, რაც კი ბატონო, საპატრულო პოლიციასთანაც შეთანხმებულია.
წინასწარ რა თქმა უნდა გამოცდილს არ ეცოდინება კონკრეტულად რა მარშრუტით მოუწევს გავლა, რამოდენიმე ლოკაცია შერჩეულია როგორც ქალაქში, ისევე ქალაქგარეთ რა თქმა უნდა, როგორც დადგენილი წესი იქნება ამასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე ამაზეც ინფრასტრუქტურის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივად შეგვიძლია თქვათ, რომელი მარშრუტები ახალციხეში? კონკრეტულად დამუშავება მიმდინარეობს ამ პროექტების. როდესაც ან რაოდენობა რამდენი მარშრუტი? თუ არ ვწდები, 3-4 ლოკაცია აირჩა ამისთვის. მე თვითონაც ვიყავი ჩართული, მივიღე მონაწილეობა. არა, ზუსტად არ არის განსაზღვრული, კონკრეტულად შევარჩიეთ, იყვნენ ჩამოძანებულები, შევარჩიეთ. თვითონ საკმაოდ ნორმალური მარშრუტია, იმიტომ რომ ძღოლმა უნდა იცოდეს როგორც ქალაქში ავტომანქანის მართო და უსაფრთხოდ გადაადგილება, ისევე ქალაქგარეთ, რა თქმა უნდა. და ბოლოს მინდა კიდევ ერთ საკითხზე გავამახვილოთ. ყურადღება ნასო მდგომარეობაში, როდესაც ვმართავთ საჭეს, ხო? რამდენად ხშირია ასეთი შემთხვევები რეგიონში და სტატისტიკური მაჩვენებელი როგორია? აი რაზე უფრო მეტია, ვთქვათ, ეს სიცოცხლის მოსპობის შემთხვევები? სტატისტიკურად რა თქმა უნდა არაფხიზელი მძღოლი და სიჩქარის გადაჭარბება. ყველაზე მეტი ალბათ სტატისტიკურად სწორედ ეს არის გამომწვევი მიზეზი, იგი არაფხიზელი მძღოლები. შეიძლება მომეხმარებ ხოლმე ერთი, მხოლოდ ერთი ჭიქა დავლიე და ანუ ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ აი სამართალდამცველი ვერ მიხვდება და ხშირად ვერ ვაანალიზებთ რა ეს ჩვენი პრობლემა. სამართალდამცველი სწორედაც რომ მიხვდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს თანამედროვე სტანდარტების აპარატი, ალკოტესტები, რომელიც ორი მინისტრის. აი ერთი ჭიქა დავლიე შემთხვევაში რა ხდება? დამოკიდებულია კონკრეტულად ადამიანზე და იმ ჭიქის ზომაზე, ალბათ რამხელა ჭიქა და რამხელა ჭიქა მიირთვა. ყოფილი შემთხვევები შეგვიმოწმებია, ვიცით რომ ჯანდაცვის სამინისტროს მინისტრის მიერ დადგენილია ნორმა 0.3 პრომილი დაშვებულია ორგანიზმში ალკოჰოლის შემცველობა და ასე საჭესთან ჯდომა და მართვა. აქედან გამომდინარე საკმაოდ ხშირია, ვერ ვიტყვი, რამოდენიმე შემთხვევა ფიქსირდება დღის განმავლობაში, იქნება თუ თვის განმავლობაში ნაკლებ პრომილს უჩვენებს. აქედან გამომდინარე ასე ვერ განსაზღვრავ, ერთი ჭიქა მიჩვენებს დასაშვებს ნორმაზე მეც თუ ვერ მიჩვენებს. ამიტომ მე მოუწოდებ ძღოლებს, რომ იყვნენ მაქსიმალურად ფხიზლად ყურადღებით და დაიცვან როგორც საკუთარი სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ისევე სხვა ქვეითებს თუ სხვა ძღოლებს წენ პატივი და დაიცვან იმათი უსაფრთხოებაც. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მომწანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. იმედი გვაქვს, რომ 0% ჩავალთა იმ მაჩვენებლების, ავალალო მაჩვენებლების. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს საგზაო საფრთხოების შესახებ საუბრობდით და ჩვენი სტუმარი იყო დავით გვიმრაძე, სამცხე-ჯავახეთის საპატრულო პოლიციის 20-ეულის მეთაური. მადლობა კიდევ ერთხელ მომწანებისთვის, დაგემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.